გერ გენაცვალეთ, ბატონ ბიძინას უკვე სძინავს. თქვენ რა არ გაწინებთ? მესმის, რომ საღამოს 8 საათია, მაგრამ მაინც გაიძინეთ რა. აგერ ქართლის დედასაც ღვიძავს. რანაირი ხალხი ხართ? ყველაფრით უკმაყოფილო, ყველაფრით დაღლილ, სანატრელად სიკვდილი დაგრჩათ. ცოტა უფრო გულისხმიერნი იყავით. მოუხმეთ გონს და ყველაფერი ბევრად უკეთ იქნება, ვიდრე ახლაა. ან იქნებ უკვე ბევრად უკეთ კარგად არის ყველაფერი, მაგრამ თავს იტყუებთ, იდანაშაულებთ იმაში, რაც თქვენი ბრალი საერთოდ არ არის. არ ვიცი, არ ვიცი. აბა რა გითხრათ, ნახეთ აქ ციმციმელა მიბრძანდება. ნეტავს ატმიდის ეს ადამიანი ამ სრულ სიბნელეში. ნახეთ დააკვირდით. აქ ხომ კიბეებია ნარიყალის. იგი ნარიყალას უერთდება, მაგრამ რატომ ამ შუაღამეზე, ამ შუაღამის დილის, კი არა ღამის 8 საათზე? ნუ არ არის შუაღამე, მაგრამ მაინც. ერთს გეტყოდით. მოუხმეთ ქრისტეს მთელი გულით და გონებით და იხილავთ სიმშვიდეს. განიცდისთ სიმშვიდეს. სხვა ყველაფერი სრული სიცრუეა და სისულელე. ამიტომ დროს ნუ დაკარგავთ სისულელეში და განიახლეთ თქვენი ჭეშმარიტი სული. ებრძოლეთ ბოროტს და ნახავთ, შედეგიც არასოდეს არ დააყოვნებს. გფარავდეთ უფალი, გისურვებთ სულიერ სიმშვიდეს, ხნეობას და ჯანმრთელობას. აბა, ბედნიერად ჩემო ლამაზებო და საყვარლებო. კარგად იყავით.